ხელი ზაფხულისგან თავშესაფარი შუაგულ თბილისში ისევგელით. მიუხედავად იმისა, რომ ცოტა ხნის წინ მთელი დედაქალაქი აკვაპარკის ხანძარზე ალაპარაკდა, ბოროტმა ხმებმა არ მოგატყუონ და არ იფიქროთ, რომ ეს უკანასკნელი აღარ ფუნქციონირებს. ის მუშაობს და მთელი სეზონის განმავლობაში თქვენთან ერთად იქნება. ერთხელ მაინც გაგიტარებიათ ცხელი დღე აკვაპარკში, მიხვდებით, რომ ეს უკანასკნელი აუზის და შეზლონგების გარდა ბევრ საინტერესო რამეს გთავაზობთ. ევროპული სტანდარტების ატრაქციონები, კაფებარები, დიდი სივრცე თქვენთვის და თქვენი დიდი სამეგობროსთვის. და რაც მთავარია, კარგი მომსახურე პერსონალი. ეს ის სრული პაკეტია, რომლითაც აკვაპარკმა დამსვენებელი გახსნის დღიდან მიიზიდა და მას არც ბოლოდროინდელი მოვლენების შემდეგ კარგავს. როგორც იცით, აკვაპარკი ამჟამად საქართველოს ტერიტორიაზე 4 ქალაქში, ბათუმში, ქუთაისში, თელავში და თბილისში ფუნქციონირებს. ასე რომ ცხელი დღეების გატარება ოჯახთან თუ სამეგობროსთან ერთად ევროპული სტანდარტების მქონე ევროპარკში თამამად შეგიძლიათ. იმასაც დავძენთ, რომ მომავალი სეზონიდან აკვაპარკის მესვეურები სრულიად თანამედროვე წყლის ატრაქციონების დაყენებას გეგმავენ, თუმცა ამაზე ბევრს არ ვილაპარაკებთ. აკვაპარკში თავადაც დადიხართ და ყველაფერს საკუთარი თვალით ნახავთ.